მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Ვეტერანების პატივისცემა ყველგან საჭიროა. Ქუთაისშიც, თბილისშიც, ბათუმში და ყველგანაც. Მე მივესალმები ვეტერანების პატივისცემის გამოხატულების ნებისმიერებას. Tu găsești romelime veterani, mi-am spus morzane boli costa, răgază am memorial tan așa tocmai răgază pavile bidei la gemi, să aștept nekmet cu ei, mătui o așa leașe ne boli parlamente și ne bari să cartă, zeci ani obișt, tăuș plebist, este zilele simbolo, esprom nișoadovanie, esprom dar dar de bdesta, imaz zurnate sunt noroi să baro, este ne bari dar ce stărga da uite, stă putai să argamu ața, un zare nișoadovanie centru uite, răgază tăti ne gamu ața, mi-ți zepse. Stali ni zegle bis dar cum a, erti zile dava de baro, melis, cum a stăuț am o să cartă uite, dar căde de devi zeglis memorialze. Arsebos amis analogi Moscoshi, aghimarta Putinba, Dirizar Zemita, Visatul Iaș, Uda, Video, Adev Suboro, Charzan Desta, Ixes, Atevi, Ancola Pret. Atevi, Ancola Veterans, Ancola Tahokul, Imam Shimagram, Nuga, Sendeba, Tehla, Uda, Tormecas, Tacamecas, este probleme, nu mai este, Manam de Nidihnis, Uda, Gada, Hachul Iaș, Azuga, Uda, Vasta, Davids, Kabul. Bun, am vari, Gada, Scotele, mi-am tundat, cum e smoktele, da, ușor, cum trai se ignema tot fidici. Nebismir sva, halalši tu sopel, și ce nu-i permis. Dar po sahlebu am nagadat svoj postom, a tazul sunt da, Matija Zerun da gavi god, da, mi șemdec, nu, albat, sa tu zgadat cu domnul, mi de bun ibla, i rusi si neba, și nogi sa še neba, ai pe politicul, gadat svoj domnul, mi reba, la ciorul sa da, adgini sa da, ce e grebe, mi-a întrebat, se zame ce nu-i permis. Fascismul este ca გამარჯვების სიმბოლური მემორიალის შექმნაზე დაკავშირებით ამაზე ბუნებრივია ნორმალურ ადამიანს არ შეიძლება რაიმე საწინააღმდეგო ჰქონდეს ეს არის ჩვენი ისტორიის ნაწილი ჩვენი წინაპრების ისტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი მნიშვნელოვანი საეტაპო ცხოვრების განმავლობაში ამიტომ მათთვის მათი ხსონის უკავსაყოფად და ასე შემდეგ თავისთავად შესაძლებელი არის ასეთი მემორიალები ძახით ჩემი აზრით აქ ამ შემთხვევაში ჩვენ რაღაც საკულტო ნაგებობას და ხوار კონდეს აქმე ან ისეთა რომლის დემონტაჟი და სხვა გაკეთება არ შეიძლება ეს იყო ჩვეულებრივი ნაგებობა სხვათაშორის არც არავის არც ქუთაისში და არც საქართველოში არავინ არ იცოდა რომ ეს ნაგებობა არსებობდა და არც დარწმუნებული ვარ არც ერთი 9 მაისიდან სხვა ასეთი ნიშნავი თარგმანის არ მიდიოდნენ და არ აღნიშნავდნენ ამას უბრალოდ ეს თანხვედრად ამ ფაქტის ამეთქების თანხვედრა მოხდა პარლამენტის შენობასთან პარლამენტის შენობის აშენებასთან ჩვენს პოლიტიკურ პოწმოწინააღმდეგეებს ჰქონდათ გარკვეული თავიანთი მოსაზრებები უარყოფითი მოსაზრებები და ეს ორი ფაქტი ერთმანეთს დაუკავშირდა მემორიალის არსებობის ფაქტი ნამდვილად არავის არ გაახსენებოდა საქართველოში რომ არა პარლამენტის შენობების საკითხი კი ბატონო როგორ არის შესაძლებელია მე მაგალითად დავეთანხმებოდი ამას რადგანაც ფაშიზმის წინააღმდეგ ჩვენ კი არ ვიბრძოდით მარტო არამედ მთელი მსოფლიო იბრძოდა მათ შორის მამაჩემიც რომელიც დღეს და დიდხანსაც ცოცხლობს მარტო ჯერ კიდევ ცოცხალია ასე რომ იმ ადამიანებს რა თქმა უნდა და ჩვენც მათ შთაომავლებს ვალდებულება გვაქვს იმ გმირების წინაშე რომლებმაც ფაშიზმი დაამარცხეს ჩვენს ქვეყანაში თუ კიდეთ იგი არსებობს და სამა გაკეთება alternative formit un khon khon mesalebi da aper mekneba satan autego zogadat khola talbas kargat unda axsodes da itsodes tu ra sashishroeba aitsilav soplio fashizmi da zogadat natsionalizmi shovinizmi ksenofobia es aris issemi romzianas gatavshoplobas tsilobs tanamadrom soplio da qola progresulat mozdrule adamiani veteranebi ikribebian mat საფიჩხის სასაფლაოზე არსებობს მემორიალი, სადაც ჩემის მსურველ შეუძლებელი ეს დანახოს, რომელიც არ არის თქო და მასშტაბის და ესეთი პომპეზური როგორც იყო აი მადრიდის და სადაც ინდების მემორიალი ყოფნათავსებული, მაგრამ 9 მაისს იქ იკრიბებიან ჩვენი ვეტერანები და იმ დღეს ყოველთვის ერთგვარად ერთობლიობით აღნიშნავენ აი ამ დღეს.